რას ფიქრობთ ზუგდიდისთვის ქალაქის სტატუსის შესაძლო ჩამორთმევაზე? ზუგდიდი არის მსოფლიო დედაქალაქი, შვილო, ჩამოერთვება კი არა ტოროლა, კაცო. სოფელს რატო უნდა მივეკუთვნებოდეთ? არანაირად. არ ვეთანხმები ამას, უნდა ვიყოთ ზუგდიდ ქალაქის სტატუსი უნდა გვქონდეს. უნდა გვქონდეს. უძველესი ქალაქია და უნდა გვქონდეს. დიდგან ქალაქი იყო და თუ დარჩება ესე ზუგდიდელებისთვის კარგია. მე მგონი ყველასთვის. როგორ ეხლა როგორ უნდა ჩამოერთვას, ხობს აქვს სტატუსი ქალაქი და ზუგდიდს როგორ უნდა ჩამოერთვას? აზრი არ აქვს. იმიტომ რომ რაც მთავარია და ძირითადი და რაც ესე იგი გულსატკენია, ზუგდიდს ჩამოერთვა უკვე 20-30 წლის წინათ სახელი და დიდება. ეგაა მთავარი. ვაი პოლიტიკოსებმა ქნეს და გააკეთეს ყოფილმა და დღევანდელმა ხელისუფლებამ. აი ეს არის მთავარი. არ უნდა ჩამოერთვას. რატომ? იმიტომ რომ ქალაქი იყო ოდიდან ზუგდიდი ქალაქი და დღესაც უნდა იყოს ისე. შეიძლება. უნდა ქონდეს ზუგდიდს. უნდა ქონდეს ქალაქის და რაიონის. ანუ არ უნდა ჩამოერთვას. რავი, ისტორიულია და ქალაქის სტატუსი არ უნდა ჩამოერთვას. არ უნდა ჩამოერთვას ალბათ, თუმცა ჩამოერთვას თუ არ ჩამოერთვას, ცოტა სხვა საკითხები არ არის ეს ისე რომ ჩვენ ზუგდიდელებს გვინდა რომ ზუგდიდს ქალაქი ეწოდოს. ცოტა სხვა საკითხებია და სახელმწიფო რა გადაწყვეტილებასაც მიიღებს და დაგვისაბუთებს, იმასაც მოусმინოთ. ჯერ.